მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, ეს გახლავთ გადაცემა ამბები ღმერთსა და ადამიანებზე, მე კი მისი წამყვანი თამარ სქიტიშვილი ვარ. დღეს ჩვენთან სტუმრად იმყოფება ზახესის წმინდა გრიგოლ ხანძთელის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი გურამ ბერძული. მოგესალმებით მამა გურამ. მერთმა დაგლოცოთ. უღრმეს მადლობას მოგახსენებთ ჩვენთან მობრძანებისთვის და ჩვენი ტრადიციული კითხვით მინდა მოგმართოთ. ყველანი ჩვენი ბავშვობიდან მოვდივართ. თქვენ როგორი ბავშვი იყავით და როგორი ბავშვობა გქონდათ? მე ცოტა იმ ეპოქიდან მოვდივარ, სადაც ჯერ კიდევ საბჭოთა კავშირი იყო და საბჭოთა ბავშვები როგორც იზრდებოდნენ, მეც ისევ ვიზრდებოდი. ნაკლებად ცოდნა ღმერთის შესახებ, უფრო მეტი კომუნისტური მომავლის შესახებ ინფორმაცია, ლენინზე, სტალინზე და ასე შემდეგ. ეს იყო ჩვენი ბავშვობა, პიონერობა, ოქტომბრელობა და უხთოვობა, ასე ვთქვათ. თუმცა მე ბავშვობა ტყიბულში გავატარე, რაღაც მეოთხე კლასამდე ტყიბულში ვსწავლობდი, იქ ცხოვრობდით ჩვენ და ჩვენთან ძალიან, ასე ვთქვათ, დაფასებული იყო დღესასწაული, რომელსაც 6 მაისი, რომელსაც გიორგობა ქვია და იქ ჩვენთან იყო გოგნის კარგდებელს უძახია და ეს იყო დიდი სალოცავი და ძალიან ბევრი ადამიანი დადიოდა მაშინ და მათ შორის ჩემი მშობლები ძალიან, ასე ვთქვათ, ხშირად დადიოდნენ ამ აქ როცა რამე ჭირდებოდა და განსაკუთრებით 6 მაისს ხშირად მიდიოდნენ ხოლმე შესაძირო საკეთებდნენ და როგორც ერში როგორც არაეკლესიურ ადამიანებში ხშირად ხდება ხოლმე ესე ცხოვრობდნენ და აი ესეთ ბავშვობაში გავიზარდე ტყიბულში როგორც გითხარით ჩემი ყველაზე დიდი რაც დამამახსოვრდა ბავშვობიდან ეს იყო რომ ჩემი სახლის წინ ჩვენ ეგ შახტები არის ტყიბულში მოგეხსენებათ და შახტის უბნები არის სხვადასხვა უბანი რომელიც ამა თუ იმ შახტას ეკუთვნის და ესეთ ერთ-ერთი უბანში ცხოვრობდით ჩვენ და ჩემ წინ ჩამოდიოდა მდინარე პატარა მდინარე ჩამოდიოდა და რატომღაც ეს მდინარე იყო წითელი და თურმე ეს იყო იმიტომ რომ შახტიდან მოდიოდა ეს მდინარე და მე რატომღაც მეგონა რომ თურმე მდინარე პატარა მდინარე უნდა იყოს წითელი ესე მეგონა და მე გავუცდი ხოლმე რომ ვნახულობდი სხვაგან სხვანაირი ფერის მდინარე იყო ეს იყო და რაც შეეხება იქ ვიყავით ვიზრდებოდით ვერთობოდით ფეხბურთს თამაშობდით ბავშვობაზე და ესე ვიყავით მე მამაჩემი გადმოვიდა ჟინვალხეში გადმოიყარეს მაშინ არ იყო ესე რომ ეხლა რო არის ვისაც სადაც უნდა იქ წავა საცხოვრებლად ესე არ იყო ჩაწერილი იყავი და იქ უნდა ყოფილიყავი ხო მამაჩემი მიიწვიეს სამუშაო ჟინვალხეს მშენებლობაზე და იქიდან მოგწეს ზახესში ბინები და გადმოსახლით მეოთხე კლასში ვიყავ ეს იყო 82 წელი გადმოსახლით ზახესში და მე მთელი ჩემი ცხოვრება უკვე ზახესში გავატარე. როგორი ბავშვი იყავით? ცელქი იყავით თუ არა და რომელი თამაშები გახსოვთ? ტყიბული, სიტყვა ტყიბული ტყის გულიდან მოდის და ჩვენ იქ მართლაც ასე იყო, ტყე იყო ჩვენს გარშემო. ტყე იყო, წაბლის ტყე იყო და რა ვიცი, აი საოცარი იყო. სახლიდან გავიდოდი თუ არა რაღაც ერთი 100 მეტრაში უკვე მე უღრან ტყეში შევდიოდი და იქ ვერთობოდით, იქ თამაშობდით, რა ვიცი, ჩემ დროს ომობანას თამაში იყო, ბავშვები ომობანას თამაშობდით და ისეთი კარგი სამალავები იყო, ისეთი კარგი მოწყობილი იყო, ძალიან საოცარი ადგილები იყო, მართლაც საოცარი. ჩემი ბავშვობის კიდევ ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი მომენტი იყო რა, ჩვენ სოფელი იქვე გვაქვს ტყიბულთან ახლოს. სეპარეთი ქვია ჩემს სოფელს და იქვე არის ტყიბულის წყალსაცავი და ხშირად ბავშვობაზე ჩემი ბავშვობა ფაქტიურად აი წყალსაცავს უკავშირდება, იმიტომ რომ დავდიოდით სულ სათევზაოდ და ერთი ბიძა მყავდა ერთი გარე ჩვენი მოგვარე იყო ნათესავი და გივი ერქვა და ამ გივის უყვარდა ძალიან ბავშვები, ძალიან უყვარდა ბავშვები და სულ ყველას ერთი 0-11 ყავდა მანქანა ლურჯი მანქანა და ჩავსხავდა აი ამ მანქანაში ამ ბავშვებს გაგვტენიდა ბავშვებს აგვიყვანდა სათევზაოდ და ესე თევზაობდით და აი მას შეგვაყვარა ეს თევზაობა და ისეთი საოცრად მახსენდება ხოლმე იქ ის მომენტი და სულ იმას ვამბობ რომ აი რომ იყოს ახლა მე სახლი არ მაქვს სამწუხაროდ აი სოფელში და რომ მქონდეს მეთქი სახლში ალბათ მეც ესე გავაკეთებდი მეთქი აი ისეთი დიდი სიყვარული დატოვა ამ კაცმა ჩვენი ბავშვობა აი თქვენ წეგარ ბრძანეთ რომ ჩვენ გოგნის წმინდა გიორგიში დავდიოდით ეს იყო ტრადიცია
კომუნისტების დროს უკვე ის რაც ქრისტიანული საბურველი ქონდა მოშორებული ფაქტობრივად კომუნისტების მიერ და გადატანილი ქონდათ რაღაცნაირად ადამიანებს ეს ტრადიციაში რომ ეს არ ეხსენებინათ რომ ეს იყო ღმერთისთვის მსახურება ნათლობასაც ჩვენ და სამწუხაროდ მაგრამ თუ საბედნიეროდაც იყო აი ეს ტრადიცია და ეს რომ იყო ქრისტიანული უდიდესი საიდუმლო ამაზე არავინ არ საუბრობდა თვით მე მგონი სამღვდელო პირებიც კი თავარია ალბათ მონაცრულიყვნენ და ამიტომაც იყო რომ თვითონ კომუნისტების შვილებიც კი აი პარტიული მუჟაკები ვინც იყვნენ ისინიც კი ნათლავდნენ შვილებს შეიძლება ფარულად ასე რომ თქვათ საქართველოში როგორც ამბობენ ხოლმე ესე ხელაღებით ათეიზმი მაინც ვერ დამკვიდრდა რომ თქვათ იმდენად იყო სულში გამჭდარი ადამიანებში ეს ქრისტიანობა თქვენ თუ გახსოვთ თქვენი ბავშვობის დღესასწაულები გარდა აი თქვათ აღდგომა თუ გახსოვთ ხომ არ გივლიათ თქვათ ჭონაზე ეშობას ან იყო მაინც ეს შემორჩენილი თუმცა არა ქრისტიანული საბურველი მე პატარაობაზე მოვინათლე მოწამეთას მონასტერში ეს იყო მოქმედი ტაძარი ჩვენთან ყველაზე სიახლოვეს იყო ეს მოწამეთა და იქ მომნათლეს და მახსოვს ჩემი ნათლია ერთ-ერთი ჩემი ნათლია იყო სასწავლო ნაწილი იყო სკოლის საწირი არის სოფელი და იქ საწირეში სასწავლო ნაწილი იყო და როგორც დედაჩემი და მამაჩემი მიყვებოდნენ ხოლმე ესე პარტიზანებით მოდიოდა ხოლმე ეს ქალი აი ეგ რომ მივდიოდით მოსანათლად თუ პარტიზანებით მოდიოდა ჯერ ჩვენი მწი მივდიოდითო წინო ეს ხეებს ეფარებოდაო რომ გავიდე რაღაცა მონაკვეთსო რო არავის დაენახა დაუძახებდნენ და გამოდი გამოიქცეო და კიდე დაიმალო და ესე ფარულად მივიდნენ და ესე მოგნათლეს იქ ტყიბულში ხა ტყიბულში რაც შეეხება იმ აღდგომას ახლა როგორც გითხარით აღდგომა ჩვენ ყოველთვის სოფელში ვატარებდით ხოლმე და ჩვენი აღდგომის სოფელში გატარებული დრო ეს იყო რა გავდიოდით სასაფლაოზე და იკრიბებოდა მთელი სოფელი იკრიბებოდა ხიარულება იყო ერთმანეთის ასე ვთქვათ მილოცვა აი მაშინ გავიგემე რომ აღდგომას აუცილებლად უნდა ქრისტე აღდგათი მიესალმო ერთმანეთს აი იქ ვისწავლე ეს ყველაფერი და ეკლესია იყო ჩვენს სოფელში შუაგულში ეკლესია იდგა იქ სასაფლაო სადაც არის სასაფლაოზე მთის წვერზე ეს ეკლესია და სასაფლაო და იქ რომ მივდიოდით ეკლესია რა თქმა უნდა მოქმედი არ იყო ეკლესია იყო დახურული და შედიოდნენ ხოლმე მე მახსოვს ერთხელ პატარა ვიყავ ბებიამ შემიყვანა ამ ეკლესიაში და ძალიან ბევრი ხალხი იყო და ნიში იყო პატარა შიგნით გაკეთებული კედელში და იყო დასვენებული ხატი როგორც მე გავიგე ეს იყო წმინდა გიორგის ხატი და ხალხს ზედ ქონდა სანთელი მინთებული და ეს ხატი ნახევრად ნაკვერჩხალი იყო უკვე რა ესე ღვივოდა და ზოგი ხო და მიკვირდა ხოლმე რა მაშინ მე გამიკვირდა რომ რატო აკეთებენ ბებიას კითხე რატო ის ხო ფუჭდება ის ხო ზიანდება ხო და აი ვიცი აი ესეთი დამოკიდებულება იყო მაშინ ნამდვილად ეს ეხა აი ეს იყო ჩემი შეხება რეალურად იმ პერიოდში იმ ჩემი ბავშვობის იქ პერიოდში ჩემი პირველი შეხება ეკლესიასთან როდის იყო მე ამასაც გეტყვით იყო ესეთი პერიოდი, როდესაც უკვე საბჭოთა კავშირია ჯერ კიდევ, მაგრამ უკვე ასე ვთქვათ, აი გარბაჩოვის პერიოდი, როცა უკვე მეტნაკლებად ინფორმაცია გამოდის და მახსოვს ერთხელ ერთი ჩემი კლასელი მოვიდა და მითხრა, რომ აი გუშინ ვიდეო მაგნიტოფონები იყო მაშინ ჩუმად გამოქონდათ რაღაც კასეტები და გუშინ რაღაცა კასეტა ვნახე და იოსე ქრისტეზე ასე მითხრა იესოც არ იცოდა რა იყო და მომიყვა პატარა შინაში და დამაინტერესა ძალიან და მე მოხდა ისე რომ დედაჩემი ერთი პერიოდი დადიოდა სიონში აი ესე მრევლი არ იყო მაგრამ აი ხშირად მიდიოდა სანთელსანთებდა ხანდახან წირვებსაც ესწრებოდა მაგრამ აი ესეთი აქტიური მრევლი არ იყო და წიგნები ქონდა რაღაც მოტანილი გადავხედი ამ წიგნებს მე ვნახე ხელნაწერი ქონდა პატარა ესეთ 48%-იანი რეულები იყო ხოლმე და იმაში ეწერა სახარებისეული მაცხოვრის შესახებ ინფორმაცია რაღაცები ლოცვები ეწერა რაღაცა და აი მაშინ დამაინტერესა აი ქრისტიანობის შესახებ თუ რა იყო ქრისტიანობა და რა იყო ხა მე ბავშვობიდან ძალიან მიყვარდა წიგნის კითხვა და ჩემი პირველი წიგნის კითხვა ეს იყო დეტექტივები სათავგადასავლოში ჟიულ ვერნი კონან დოილი და ასე შემდეგ ასეთ წიგნებს კითხულობდი და ცოტა რო წამოვიზარდე ახლობით მე-7 მე-8 კლასში რო გადავედი ძალიან დამაინტერესა ისტორიულმა წიგნებმა პირველად წავიკითხე მახსოვს დიდი ღამე იყო ესეთი წიგნი წავიკითხე და ძალიან მომეწონა და ამ დროს პარალელურად ამ წიგნთან ერთად დავიწყე
თვითონ ისტორიის წაკითხვა, ჩემი გამოხატულება აი ამ ეკლესიასთან დამოკიდებულებაში რაში გამოიხატებოდა ხოლმე, იცით რომ ვცდილობდი რომ მაკეტები გამეკეთებინა ეკლესიისა. ბავშვობიდან მე ძალიან მიყვარდა ხატვა და ოცნებობდი რომ გამოსულიყავი არქიტექტორი, ჩემი ოცნება იყო ეს რომ არქიტექტორი გამოსულიყავი. ხო და ბავშვობიდან აი ხაზავდი ჩანახატები ჩემი კორპუსის წინ ზაგეში რო ცხოვრობდი, კორპუსები შენდებოდა და დავდგებოდი ხოლმე და ამ სახლებს, აი მშენებლობას ხატავდი ხოლმე, რომ აი როგორ და მინდოდა რომ აი არქიტექტორი გამოსულიყავი და ვცდილობდი აი ესეთ რაღაცებს და მაკეტებს ვაკეთებდი, ოღონდ მაკეტებს ისეთ კი არა, ეხლა რო არის ზოგჯერ რაღაც ეს დეკორატიულ რაღაცას ვაკეთებ, არა, სერიოზულ მაკეტებს ვაკეთებდი, ისეც რომ აი ჩუქურთმაც რო იყო ზედ გამოყვანილი და რაღაცა ვცდილობდი ხოლმე, ბავშვობიდან მიყვარდა ძერწვა, ბავშვობიდან მიყვარდა ეს ხელოვნებასთან შეხება მიყვარდა. მახსოვს ჩვენმა დინამო თბილისმა რომ მოიგო თასები, ხო, ბავშვი ვიყავი, რომ პირველ თუ მეორე კლასში ვიყავი და გამოუძერწე დინამოს ფეხბურთელები მთლიანად. და იმდენად მოეწონათ ეს რომ გამოფენაზე გაიტანეს მე და ტრიბულში ხელოვნების სკოლა იყო და იქ გამოიტანეს გამოფენაზე და აი რაღაცა ესეთი ის იყო რაღაცა. ხო და აი რაც შეეხება ეკლესიასთან დამოკიდებულებას, აი მაშინ ნელ-ნელა ჩამომიყალიბდა მე აი ამასთან აი ეს მიდგომა რომ აი ჩემ გულში ნელ-ნელა იკავებდა დიდ ადგილს ეკლესია. ჯერ ეკლესიაში არ დავდიოდი და ხშირად არის ხოლმე ადამიანები ამბობენ ხოლმე რომ აი რა რო დაბრუნდე ახალგაზრდობაში რას გააკეთებდი. ხშირად ითქმება ხოლმე ესა და ხშირად დავფიქრებულ ვარ ამას და ყოველთვის ერთი და იგივე ადგილზე მივდივარ, რომ ვამბობ ხოლმე ჩემ გულში ესეთ რამეს, რომ პირველი რასაც გავაკეთებდი, გაცილებით ადრე დავიწყებდი ეკლესიაში სიარულს და ეკლესიურ ცხოვრებას გაცილებით ადრე დავიწყებდი. აი მე იმდენი სიხარული მივიღე ეკლესიაში, რომ მივედი იქიდან მოყოლებული დღემდე, რომ რა ვიცი, ჩემი ცხოვრება მთლიანად მას არის დაკავშირებული და ამიტომაც გადავწყვიტე სასულიერო პირობა. მამა გურამ, აი გაცნობიერებულად უკვე როდის მიბრძანდით ეკლესიაში, როდის მოხდა ეს, რა ასაკში და რომელი იყო პირველი ტაძარი თქვენ? 88 წელს სკოლა დავამთავრე და 88 წელს დაიწყო ეროვნული მოძრაობის აქტიური ფაზა, მიტინგები ტარდებოდა და მაშინ გავაცნობიერე რომ თურმე ჩვენ რა დავკარგეთ საბჭოთა კავშირი, ეს იყო არა ნებაყოფლობითი ჩვენი კავშირი, არამედ იყო ეს იყო იძულება და მეც დავიწყე აი მიტინგებზე სიარული ახალგაზრდა გამოვედი მიტინგებზე დავდიოდი ხშირად აი ეროვნულ მოძრაობას და განსაკუთრებით 99 წელს როცა აი 9 აპრილის აქციები როცა იმართებოდა ყოველ დღე დავდიოდი ხოლმე მიტინგებზე და იქ მაშინ მეუფე სპირიდონი მაშინ გოჩაბულაძე მისი მიტინგები იმართებოდა ხოლმე და ხშირად ვესწრებოდა ხოლმე და აი ხშირად ხადაგებდა ის ქრისტეს შესახებ და მაშინ გავიგე ქრისტეს შესახებ ის რაც მანამდე ყურმოკრით მსმენოდა და ეხლა უფრო მეტად დამაინტერესა და მარხვაც დავიწყე და მინდოდა ჩემი წარმოდგენა ცოტა სხვანაირი იყო ესე მეგონა რომ ადამიანი აღდგომას უნდა მივიდეს ეზიაროს ეკლესიაში და წამოვიდეს დაესწროს წირვას ეზიაროს ჩემთვის ის რომ შაბათკვირა ეს ლოცვები ეს ცოტა ის იყო რა ქვია არ ვიცოდი ასე ვთქვათ და მე მახსოვს 9 აპრილი მოხდარი იყო და აი მაშინ მოვიდა აღდგომის დღესასწაულზე წავედი ეს ვიმარხულე წავედი რომ ვზიარებულიყავი სიონის საკათედრო ტაძარში და მივედი რიგში ჩავდექი ძალიან ბევრი ხალხი იყო და რიგში ჩავდექი და ველოდები რომ აი მოვიდეს ეხა ჩემი ჯერი რომ მეც ახსარება ვთქვა არც ვიცი რა არის ეს ახსარება ნორმალურად ხედავ რომ მოძღვარი გამოვა საკურთხევლიდან დაუძახებს ვიღაცას მოდი შენ მივა ჩაიბარებს ახსარებას გაუშვებს ეხლა მეორეს დაუძახებს მოვა და მე კაცო შინაგანად გავღიზიანდი როგორ ეხლა რა აქაც ჩაწყობა არის კაცო ნაცნობობა აქ თორმე ის თავისუფლიერ შვილებს ესაუბრება ვისაც იცნობს ვინც მომზადებული ყავს იმისთვის რომ მაშინ მე არ მესმის რა არის და უკვე მოვიდა ზიარების დრო, დაიწყო უკვე ზიარება და მოძღვრები შევიდნენ შიგნით ეზიარენ და ჩვენ კიდე ჩემსავით ბევრი ადამიანი იყო გაუთვითცნობიერებლებიც არ გვესმოდა და აი ვითხრეს მე რომ კაცო მე ჩემს სულიერ შულს ვაზიარებ ვეუბნები და თქვენ მოძღვრებთან მიდითო და თუ გაქვთ ლოცვა-კურთხევა ეზიარეთო და ეს რა არის ლოცვა-კურთხევები არც ვიცი როგორ არის რანაირად არის არაფერი არ ვიცი და მოხდა ისე რომ ვერ ვეზიარე იმ დღეს და
მე დაველაპარაკე იქ მოძღვარს და რო უთხარი რომ ვერ ვეზიარე მეთქი ეს ვერ გავიგე მეთქი როგორ უნდა ყოფილიყო მითხრა რომ მთელი კვირაო ეხლა აღდგომის ტოლფასი დღეებია უბრწყინვალე შვიდეულიო და რომელიმე ტაძარში მიდიო მოძღვარს დაესაუბრეო ეს ამიხსნა როგორ უნდა ყოფილიყო და მე წავედი ზაგესთან ახლოს ყველაზე ახლოს მოქმედი ტაძარი იყო ჯვრის მონასტერი მაშინ ტაძარი იყო ჯერ კიდევ და ტაძრად იყო ანუ და იქ მივედი მოძღვარს ჩავაბარე პირველი აღსარება კითხვა პასუხით ისევ გაუთვითცნობიერებელი რაღაცა არ მქონდა კარგად გააზრებული მაგრამ და ვეზიარე მაგრამ იმდენად არ დამაკმაყოფილა ამან რომ მე ძალიან გაურკვეველი ვიყავი რომ გადავწყვიტე რომ მესწავლა უფრო მეტი ვიდრე მაშინ ვიცოდი და დავიწყე შევიძინე სახარება კითხვა დავიწყე სახარების ფსალმუნებს კითხულობდი კატეხიზმო ნახე სიონში ვიყიდებოდა კატეხიზმო შევიძინე და კატეხიზმოს გავეცანი და დავიწყე აი სწავლა აი ამის შესახებ და მოხდა ისე რომ მე მაშინ საბჭოთა ჯარი იყო და ყველა წვევანდელები ვიყავით და მე 88 წლის თებერვალში უნდა გავეწვიეთ ჯარში მაგრამ რაღაცა მიზეზების გამო დავოვიწყდით რა ვიცი არ გამომიძახეს და შესაბამისად პირველ წელს მე სამშენებლო ფაკულტეტზე ვაბარებდი არქიტექტურას ვეღარ შევიბედე ასე ვთქვათ და სამშენებლო ფაკულტეტზე ვაბარებდი და ჩავიჭერი პირველ წელს და გადავწყვიტე რომ მეორე წელს მეცად რადგანაც ჯარში ვეღარ წავედი შემეტანა და საბუთები არ მიიღეს იმიტომ რომ შენო გადავადება არა გაქვს აკეთებული აი ჯარში სამხედრო სამსახურისო და არ მიიღეს საბუთები მიუხედავად იმისა რომ 99 წლის შემდგომი პერიოდი ეროვნულ მოძრაობა უფრო და არ მიიღეს საბუთები და რჩებოდი ისე რომ ვეღარ ვაბარებდი გამოცდებზე ვერ გავდიოდი და ჩემი ბიძაშვილი ორჯონიკიძეში ქალაქ ორჯონიკიძეში სწავლობდა იქ იყო რუსულად ერქვა გორნა მეტალურგიის ინსტიტუტი ესეთი სამთო მეტალურგიული ინსტიტუტი კი და გადაურეკეთ იქ და მივიდა უთხრა და მიიღეს საბუთები ჩვეულებრივ არაფერი არ უთქვით მიიღეს საბუთები მაგრამ რუსული არ ვიცი მე ახლა ისე რომ ჩავაბარო არა და ვემზადებოდი კარგი მოსწავლე ვიყავი კარგად ვსწავლობდი სკოლაში არ ვიყავი ცუდი მოსწავლე კარგი მოსწავლე განსაკუთრებით ტექნიკურ საგნებს მე ძალიან კარგად ვსწავლობდი რა 4-ები და 5-ები მყავდა მათემატიკაში და ფიზიკაში და ქიმიაში კარგად ვსწავლობდი ქიმიაში ნაკლებად უფრო ფიზიკა მათემატიკაში უფრო მაინტერესებდა და მიყვარდა ეს ყველაფერი და ვსწავლობდი და რუსული არ ვიცი ახლა ისე რომ იქ რო ჩავაბარო და მივედი ჩემს ლექტორთან ვისთანაც ვემზადებოდი და ამიხსნა რა არის როგორ არის რაღაცა და იქ რო ჩავედი იმდენად მარტივად იყო იქ გამოცდები ალბათ ყველა სკოლის მოსწავლე თუ რამე სწავლობდა ადვილად აბარებდა რა 5 მივიღე მათემატიკაში ეს ხო რაღაც საოცარი რომ რუსული არ ვიცოდი და მათემატიკაში 5 მივიღე და ჩავაბარე იქ და ნახევარი სემესტრი ვისწავლეთ იქ მე არეულობა რო დაიწყო აქ ისეთი სიტუაცია იყო რომ ცხინვალის რეგიონში და მაშინ დაიწყო დაპირისპირება ჯერ ომი და რამე არ იყო, მაგრამ დაპირისპირება დაიწყო და ბევრი გამოიქცნენ და იქ ქართველები შეგვავიწროვეს. ჩვენ სამმა კაცმა გავაკეთეთ შევკრიბეთ ხელმოწერები და ვთხოვდით აქ ხელისუფლებას, რომ გადმოვეყვანეთ საქართველოში სტუდენტები და მართლაც გაჭრა ამან ყველაფერმა და გაცვლა მოხდა სტუდენტების. ორჯონიკიძეში ყოფნის პერიოდში შევდიოდი იქ ეკლესიაში, რუსულ ეკლესიაში, თუმცა მე მაშინ კიდევ ვერ ვერკვეოდი და მეგონა რაღაცა ფრთხილად ვიყავი, რომ მეგონა ეს სხვა იყო, სხვანაირად იყო და უკვე აქ რო ჩამოვედი, ხშირად დავდიოდი ხოლმე სიონში, ძალიან მიყვარდა, მაგრამ ვერ მივდიოდი მოძღვართან, მერიდებოდა თუ რაღაცა ისეთი კომპლექსი იყო ალბათ რაღაცა თავისებური და ამასობაში მოვიდა 93 წელი. და 93 წელს გავიგე რომ ჩვენთან ავჭალაში იყო ტაძარი. და მინდოდა სულ ამ ტაძარში მისვლა, მაგრამ არ ვიცოდი რა ადგილზე იყო და დედაჩემი მოვიდა ერთხელ და მითხრა რომ აი ტაძარში ვიყავი და ძალიან კარგი იყო და აი მე იქნება წავიდეთ ერთად და იცოდა რომ მე ძალიან მინდოდა და მიყვარდა და სულ კითხულობდი საეკლესიო ლიტერატურას კითხულობდი და მახსოვს ბზობის დღესასწაული იყო მე და დედაჩემი წავედით იოანე ნათლისმცემლის ტაძარი იყო ჯერ კიდევ მაშინ და მამა რევაზი სიხარულიძე ახლა მამა ელისე არქიმანდრიტი ელისე იყო იქ ღვთისმსახური და ძალიან მომეწონა ეს ეკლესია, გარემო მომეწონა, რაღაცა ისეთი და ორი დღის მერე ჩავედი მამოსთან სასაუბროთ და ვისაუბრეთ. და
მის შემდგომ უკვე დავიწყე იოანე ნათლისმცემლის მრევლი გავხდი, დავიწყე ეკლესიაში სიარული, გავხდი აქტიური წევრი ეკლესიისა, იმიტომ რომ ზოგჯერ არის ადამიანი დადის ეკლესიაში, მოვა წირვაზე, წავა წირიდან, საერთოდ ასე ვთქვათ, ოჯახის წევრად ვერ გზნობს თავს და აი მე პირიქით ვიგრძენი ძალიან ახლოს ყველაფერთან და გალობა დავიწყე, გალობელი გავხდი იქ ტაძარში, იოანე ნათლისმცემლის ტაძარში. მე სამშენებლო მქონდა დამთავრებული და მშენებლობასთან დაკავშირებული რაც იყო ხშირად ვერთვებოდი ამ სფეროში და აი დავიწყეთ უკვე გავხდი აქტიური წევრი ეკლესიისა, ხო, ეკლესიის წევრი გავხდი აქტიური და მახსოვს ძალიან პატარა ტაძარი იყო იოანე ნათლისმცემლის, ძალიან პატარა ტაძარი იყო და მე უკვე ფაქტიურად უმაღლესი დაამთავრე უკვე კეპეი დამთავრებული ქონა სამშენებლო ფაკულტეტი და მამამ ერთხელ ესეთი რაღაცა თქვა რომ სადღაც უნდა ავაშენოთ ტაძარი. უწმინდესი იყო მობრძანებული ჩვენთან დღესასწაულზე და თქვა რომ სადღაცო ტაძარი უფრო დიდი ააშენეთო, ეს ძალიან პატარა არისო. მაგრამ ისეთი პატარა ეზო იყო, თითქოს იქ არ უნდა ჩატეულიყო არაფერი. მამა რევაზი წავიდა ფოთში, გადავიდა იქ მეუფე გრიგოლმა წაიყვანა და რამოდენიმე თვე იყო გადასული და აი ამ პერიოდში ჩვენ გადავწყვიტეთ იქ იყო ქეთევან წამებულის ტაძარი. მაშინ ტაძრის ნაშთი იყო, ბიბლიოთეკა იყო კომუნისტების დროს, გადააკეთეს ტაძარი ბიბლიოთეკაც და ამ ტაძრის რესტავრაცია დავიწყეთ და მაშინ იყო ესეთი სიტუაცია, რომ კედლები ქვითკირის იყო აშენებული, მაგრამ თაღები ყველაფერი იყო ხის, შიგნით გადახურვა და როჩა რო ეს გაგვეკეთებინა რკინაბეტონში ყველაფერი, ფაქტიურად მთელი ტაძარი უნდა დანგრეულიყო, იმიტომ რომ არ გაუძლებდა ის იმ დატვირთვებს და ჩემი პირველი, ასე ვთქვათ, პროექტის შეხება ტაძარს უშუალოდ ტაძართან მოხდა მაშინ და გავაკეთე პროექტი გუმბათის. ხის გუმბათი გავაკეთეთ. დღესაც დგას ეს გუმბათი კარგად და ყველას ქვის გონია ისეთი ლამაზად არის გაკეთებული და აი პირველად მაშინ გავაკეთე და აი მამამ რო იცოდა რომ ეს პროექტები მე გაკეთებული მქონდა მომცა ლოცვა-კურთხევა რომ მოდი შენ გააკეთე პროექტი ზაქარია და ელისაბედის ტაძრის პროექტი და გავაკეთე ტაძრის პროექტი გავიტანეთ საბჭოზე დავამტკიცეთ უწმინდესი იყო მობრძანებული ნახა რაღაცა მოგცა კურთხევა და დავიწყეთ მშენებლობა და აი მის შემდგომ სულ მშენებლობაში ვარ გრიგოლ ხანძთელის ტაძარი ჩემი ესადაც ვსახურობ ჩემი პროექტით არის აშენებული ჩვენ მე თვითონ ჩემი ხელით ვაშენებდი ხოლმე ამ ტაძარს და მეხმარებოდა ჩვენი მრევლი ბიჭები რომელმაც პირველად მოკიდეს ქვას ხელოსნები იყვნენ მაგრამ ქვასთან დაკავშირებით პირველად ერთად ვსწავლობდით ერთად ვიგონებდით რაღაცებს და ძალიან მშვენიერი ტაძარი გამოვიდა ახლა ყველას მოწონს რომ ნახულობს და მე იყო კიდე რაღაცა ზოგს ვეხმარებოდი ზოგს პროექტირებას უკეთებდი ახლა ხანს ჩემი პროექტით დაიწყო მშენებლობა დიდი ტაძრისა პეტრე მოციქულთა ჯაჭვთა თაყვანისცემის მონასტერში ავჭალაში ეს ყველაზე დიდი ტაძარია რაც მე დამიპროექტებია მე ერთ რამეს ვხედავ რომ ის ჩემი სპეციალობა მე ძალიან გამომადგა მე მუშაობდი რომ დავამთავრე უმაღლესი სასწავლებელი დავიწყე იყო ესეთი სამშენებლო კომპანია საგვირაბმშენი რომელიც აშენებდა იწყებოდა წმინდა სამების საკათედრო ტაძარი მე მერქვა ესეთი რამე რომ წმინდა სამების საკათედრო ტაძრის მშენებლობის კურატორი და მენეჯერი სიყვარული გამიჩნდა ზოგადად ტაძრის მშენებლობასთან ჩემთვის ეკლესია არის მთავარი ჩემს სულში და ჩემს გულში. აი მე ვერ წარმომიდგენია ადამიანი რომელიც უეკლესიო ცხოვრობს, ეკლესიაში რო არ არის და არ ცხოვრობს ქრისტეს გარეშე რო ცხოვრობს, აი როგორ უნდა იცხოვროს, მიკვირს, აი როგორ შეიძლება იყოს ბედნიერი კაცი რა. ჩემთვის ეს წარმოუდგენელია, იმიტომ რომ ჩემი ცხოვრება როგორც გითხარი, ოჯახიც კი მე ეკლესიაში შევქმნი, გალობელი ვიყავი, ჩემი მეუღლეც, მომავალი მეუღლეც გალობელი იყო და ერთად შეგვიყვარდა ერთმანეთი, ოჯახი შევქმნით, 6 შვილი გვყავს და რა ვიცი, აი მთელი ჩემი ცხოვრება უკავშირდება ეკლესიას და აი ყოველთვის ვგრძნობ ღვთის ჩემ გვერდზე ყოფნას. სულ ამას ვამბობ, აი როგორ შეიძლება ადამიანი უგუნური იყო და ვერ დაინახო, რომ ეს ასე ხდება, რომ ღმერთი როგორ გიმართავს ხელს, როგორ შენ გვერდზეა ყოველთვის და ჩვენ კიდე ქრისტიანები რას ვაკეთებთ? მადლიერებას კი არა, პირიქით ცოდვებს ჩადვივართ, ღმერთს შორდებით ჩვენი ცხოვრებით, ვივიწყებთ ღმერთს და აი თითქოს ისე ვთვლით, რომ ეს კანონზომიერება და ესე უნდა მომხდარიყო და ესე უნდა ყოფილიყო, თითქოს რაღაცას ვიმსახურებთ ჩვენ რაღაცა ჩვენი საქმეების გამო, არაფერი. ღმერთი მოწყალია. იმაზე მეც გვაძლევს, ვიდრე ჩვენ ვიმსახურებთ, მაგრამ ჩვენ ამას არ ვხედავთ, არ ვაფასებთ და
რა ვიცი, მე ყოველთვის მადლობ ღმერთს და ყოველთვის ფიქრობ, რომ მადლობა ღმერთს ყველაფერს, რაც მაქვს, ღვთისგან არის ყველაფერი და ყოველთვის მიხარია თუ რამე გასაკეთებელია, მიხარია, პირიქით სიხარულით ვაკეთებ, იმიტომ რომ ვიცი რომ ღმერთი გაძლევს. თქვენს ოჯახზე მითხარით, თქვენ ბრძანეთ წეღან რომ თქვენი მეუღლე ასევე მგალობელი ბრძანდებოდა ტაძარში, თქვენ შვილებზეც გითხარით? ოჯახს რაც შეეხება პირველი შვილი 99 წელს შემეძინა, ანუ საუკუნის ბოლო შვილი ასე ვთქვათ, ჩემი პირველი შვილი საუკუნის ბოლოს გაჩნდა და ეხლა უკვე დიდი გოგო არის, დამთავრებული აქვს, როგორც გითხარით, სამხატვრო აკადემია და ვთხოვე რომ მერთმა მოგცა მეთქი ეს ნიჭი რომ ეს გაგეკეთები ახლა და მოდი ახლა რაღაც გავაკეთოთ რომ ეკლესიისთვის და გავაკეთეთ სამრევლო სკოლაში და ხატვას ასწავლის ჩემი შვილი, ტიხრულ მინაქარს ასწავლის ჩემი შვილი, ძალიან ბევრ რაღაცებს კიდე რაღაც ხელსაქმეებს და რაღაცებს ასწავლის და სამრევლო სკოლაში მარტო მას სადღაც 70-80 ბავშვი ყავს ტიხრულ მინაქარზე და იმაზე და ასწავლის თვითონ შენობაც პატარა გვაქვს, ვაშენებთ ახლა დიდ სამრევლო სკოლას, ვცდილობთ რომ ავაშენოთ და პატარა ოთახი გვაქვს და აი ვცდილობს რომ ის თითქმის ყოველ დღე 2-3 გაკვეთილი აქვს რომ აი ბავშვებთან ძალიან უყვართ თან ბავშვებს, ყველაზე მთავარი ეს არის რომ უყვართ ჩემი შვილი ბავშვებს და რომ უყურებას მიხარია და ასე რომ ეკლესიაშია გალობს თან ჩემი შვილი. ბიჭები პირველი გოგო მყავს, მერე 2 ბიჭი და მერე 3 გოგო. ხო და ანუ 4 გოგო ყავს საერთო ჯამში და 2 ბიჭი. ბიჭსაც დამთავრებული აქვს უმაღლესი სასწავლებელი, ერთი სწავლობს უმაღლესში, მუშაობენ რა ვიცი, როგორი მამა ვარ, ჩემმა შვილებმა უფრო იციან, ვიდრე მე ვიცი, მე მიჭირს. დრო ნამდვილად არ მაქვს. დილით რო გავდივარ სახლიდან გვიანობამდე ვერ შევდივარ სახლში. თუმცა ძალიან კარგი დამოკიდებულება გვაქვს ერთმანეთთან. მე მახსოვს მამა ჩემის დამოკიდებულება ჩემს მიმართ. ახალგაზრდად გარდაიცვალა მამა ჩემი 51 წლის ასაკში გარდაიცვალა, ხელებში ჩამაგდა, მე 20 წლის ვიყავი მაშინ და მე მახსოვს მამა ჩემის და ჩემი დამოკიდებულება. ჩემთვის მამა ჩემი იყო ძალიან ძვირფასი ადამიანი და ჩემთვის მამა ჩემი იყო მისაბაძი კაცი ყველაფერში. აი კაცი, როგორც ასეთი მისაბაძი. ადამიანობაში, მეგობრობაში, ურთიერთობაში, მამაშვილობაში საოცარი იყო რომ ზღვარს კარგავდა ჩვენთან იმისას რომ ის მამა იყო და ჩვენ შვილები. თუმცა მე ყოველთვის მქონდა რაღაც ბარიერი რომ მე არ შემეძლო მამასთან ისე აი დღეს ხშირად ვხედავ ხოლმე მამასა და შვილს შორის დამოკიდებულებას და შვილს შეუძლია ისეთი იბილსიტყოს, ისეთი რაღაცა გამოხატოს მამის წინაშე, ჩემთვის ეს მიუღებელი იყო და აი მე მახსოვს ესეთი მომენტი რომ მოგეხსენებათ ახლა სკოლაში ბავშვობაზე სიგარეტი როგორი თემა რო ყველა ცდილობს რომ აი სიგარეტი მოწიოს რა თან ჩემ დროს რაღაცა უცხოური სიგარეტები შემოვიდა და რაღაცა იყო და მამა ჩემმა დამეჯინა და ესეთი სიტყვა მითხრა რომ შვილო მე შენ არც გცემ, არც არაფერს არ გეტყვი, არაფერს არ გეტყვი, უბრალოდ არ ექნება ლამაზი ჩემთან რომ მოწიოს სიგარეტი. თუ შენ დაიწყებ სიგარეტის მოწევას, მაგრამ ცუდია ესა. ცუდია, მე ვეწევი და არ მინდა რომ მოვწიო და ვერ ვანებებ თავს და ნუ მოწევ სიგარეტს ეს მითხრა. და იმდენად იმოქმედა მან ჩემზე, რომ ერთი ღერიც არ მომიწევია მე. იმიტომ რომ იმოქმედა ჩემზე მამა ჩემის სიტყვა. ალბათ მამა ჩემს რო სხვანაირი დამოკიდებულება ქონოდა, შეიძლება მე შემს თარიყავი და არასწორი ნაბიჯი გადამედგა. და აი მეც იქიდან გამომდინარე რომ მამა ჩემსაც პრობლემა ქონდა დროის. ისეთ ადგილზე მუშაობდა რომ ყოველთვის გვენატრებოდა მამა, მაგრამ ყოველთვის ეხლა ვფიქრობ ამას რომ მინდა ისეთი მამა ვიყო შვილებისთვის, როგორიც მამა ჩემი იყო ჩემთან და ჩემს მასთან. აი ესე მინდა და ვცდილობ რა, აი უშუალობას, მეგობრობას, გართობას მათთან, თამაშს მათთან, რაღაცა ისეთი და ჩვენ ყოველთვის ერთად ვისვენებთ ზაფხულში, ერთად ავართ და აი ეს პერიოდი ჩემთვის ყველაზე ძვირფასი რომ ერთობა გვაქვს. ძალიან დიდი მადლობა მამაკურამ, უღრმესი მადლობა ასეთი გულწრფელი, ასეთი თბილი, ასეთი სიყვარულით სავსე ინტერვიუსთვის. ჩვენს მაყურებელს კი კიდევ ერთხელ შევახსენებ, რომ დღეს ჩვენთან სტუმრად ბრძანდებოდა საჰესში მდებარე წმინდა გრიგოლ ხანძთელის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი გურამ ბერძული. გემშვიდობებით.